Forbes საქართველოს მთავარი რედაქტორი გიორგი საკაძე გვერდობა გადაცემაში. მოგესალმები გიორგი, მადლობა რომ მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში. გესმის ჩემი ხმა იმედია. კარგად მესმის, მადლობა მოწვევისთვის, ვისანური კონფერენცია. ჩვენ საუბრობთ სანქციებზე და იმაზე, რატომ გვეცოტავება და რაღაცა თვალში გვეპატარავება ის სანქციები, რომელიც უკვე არსებობს რუსეთის მიმართ, რამდენიმე საფინანსო ორგანიზაციის მიმართ, ბანკების მიმართ არის შემოღებული სანქციები, ასევე რუსეთის სუვერენული ვალის მიმართ, რომელზეც არ ვიცი თვითონ რუსები ირონიულად იცინიან, აღონ არ ვიცი რამდენად საფუძვლიანად, თუმცა მიაყენებს თუ არა ამ დრომდე უკვე შემოღებული სანქციები რუსეთის ეკონომიკას ძიმე დარტყმას. მოდი პირველ რიგში ასე კითხავ და მერე გავაგრძელოთ. არა, ისა, სამშვიდობის კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მოწვევისთვის. მიესალმები გიგას ბედინეიშულს და თქვენს მაყურებლებს. არა, ეს სანქციები, რომელიც განახლდა, ის არც მყისიერ შედეგს არ გამოიღებს და მას არ ექნება არც ის რეაგირება, რაც თქვენი კითხვიდან ისმოდა. ეს არ არის კედელზე იმყენებელი სანქციები, თუ შეიძლება რომ ესე ვთქვა. ეს არის მხოლოდ პირველი ტალღა, პირველი პორცია, როგორც ბრიტანეთის მთავრობას უყურს ხოლმე მეტად თქმა. და ეს არის მხოლოდ დასაწყისი. უბრალოდ ამ სანქციებს მიღმა წერტილოვანებისა ახლავს ნინო არნახული სოლიდარობა, იმიტომ რომ 2014-ში იყო გარკვეული სოლიდარობა ყირიმისა ნახევარკუნძულის ანექსიის და ასევე ლუგანსკ დონბასის ოლქების ნაწილობრივი ანექსიის შემდგომ, მაგრამ ის რაც ხდება, როცა ერთმანეთის მიყოლებით, განსაკუთრებით დიდი შვიდეულის ქვეყნების საკმაოდ ნაწილი, მე ყველაზე არ ვამბობ, მაგრამ ეს პირველი პორციებით გამოდიან და შემოაქვთ საკმაოდ სერიოზული სანქციები, ფაქტია, რომ ეს მნიშვნელოვანი იქნება ავსტრალიის, იაპონიის და იგივე კანადის პოზიციიდან გამომდინარე. რაც შეეხება რუსების ირონიულ დამოკიდებულებას თემის მიმართ, ალბათ ამასაც აქვს თავისი საფუძველი, ესე ვიტყოდი, რადგან 2014 წლის შემდეგ და მანამდეც იმ დაწესებული სანქციების შემდეგ ცივილიზებული მსოფლიო მაინც უბრუნდებოდა ჩვეულ რუტინას, სხვადასხვა მიზეზების გამო ხდებოდა რაღაცა ტიპიური თემა back to business, მაინც ბიზნეს უბრუნდებით, რამაც მისცა საშუალება რუსებს ეგრეთ წოდებული ადაპტაციისკენ ადაპტირდნენ და ეს ადაპტირება არის, რომ აძლევთ მათ დამატებით სითამამეს, რომელიც გიორგი, აი ზუსტად ამაზე ვსაუბრობდით მე და ბატონი გიგა, მათ შექმნეს გარკვეული რეზერვი, ხო, 600 მილიარდი რეზერვი აქვთ მათ, ზუსტად ოქროთი, ხო, და დოლარის წილი ძალიან ცოტა, მე როგორც ვიცი ამ რეზერვებში. 30% არის, 2014 წლის შემდეგ რუსეთის სახელმწიფო რაღაცა დაზოგვის რეჟიმში ცხოვრობდა, ხო, ანუ ეკონომიკის ხარჯზე ზოგავდა ყველაფერს და რეზერვებს, როგორც ჩანს, ის ემზადებოდა ამ ყველაფრისთვის, რასაც დღეს აკეთებს და იცოდა, რომ მოუწევდა რაღაცა გადაგორება რაღაც პერიოდის. თუმცა კითხვა ასეთია, მე ხა მარტივად ვკითხულობ, თქვენ ხართ კვალიფიციური ფინანსისტები, ეკონომისტები, მაგრამ მე ეს გლეხურად ვიკითხავ, რამდენხანს შეიძლება რუსეთს ეყოს ეს თავისი რეზერვები და გრძელვადიან ბრძოლაში და გრძელ დისტანციაზე რამდენად უშველის ეს მას, როცა ჩვენ ხედავთ, რომ მსოფლიოს ყველა ლიდერი პრაქტიკულად დასავლეთის ყველა ლიდერი არის ერთსულოვანი, რომ რუსეთმა პასუხი უნდა აგოს. უბრალოდ ისინი ახლა ითვლიან, თვითონ რაზარალი მიადგენ, აშკარად ეს პროცესი ხდება, ხო? მე ასეთი შთაბეჭდილება მაქვს, რომ რუსეთი დააზარალონ ისე, რომ თვითონ ძალიან არ დაზარალდნენ. სავარაუდოდ ეს პროცესია, რის გამოც ეს სანქციები პორცია-პორცია მოდის. აი, ასეთი კითხვა მექნება, რა დისტანციაზე შეიძლება ეს ლეგენდარული რეზერვი იყოს რუსეთს მაგალითად და რისთვის შეიძლება იყოს? თან ეკონომიკის რაღაც სანქცირება რამ შეიძლება ამ ყველაფერს გაუძლოს და რამდენხანს შეიძლება გაუძლოს? ნინო, ამ შემთხვევაში შეიძლება ისე ჩვენი პროფესიიდან ან ჩემ ჟურნალის რედაქტორობიდან გამომდინარე ისე უცნაურად ჟღერს, მაგრამ აქ ამ კონკრეტულ შემთხვევაში ფულს არ დავითვლიდი, იმდენად რამდენადაც დავითვლიდი გამძლეობას სხვადასხვა ტიპის, ანუ ეს არის ბრძოლა გამძლეობაზე, სადაც ფულს და ფინანსებს აქვს ძალიან მნიშვნელოვანი, ამ შემთხვევაში გადამწყვეტი
როლი, მაგრამ ამის გარდა არის აქ კიდევ უამრავი სხვა ფაქტორი. დიახ, თქვენ აბსოლუტურად მართალი ბრძანდებით, განსაკუთრებით 2014 წლიდან მოყოლებული. რუსეთი ამ ყველაფრისთვის ემზადებოდა და არ არის მხოლოდ დოლარიზაციის მაჩვენებელი შემცირებული 30%-ამდე, იქ უამრავი სხვა ნაბიჯები გადაიდგა, რომელიც საყურადღებო უნდა ყოფილიყო ევროპისთვის და მთლიანად დასავლური სამყაროსთვის. საუბარია ვალის ძალიან მნიშვნელოვნად შემცირებაზე. შემცირა საგარეო ვალი მაქსიმალურად. შემცირებაზე, ნინო, რომელიც ფაქტიურად უდიდესი ნაწილი გადავიდა იუანში, ოქროში, ევროსაც აღარ ენდნენ ბოლოს და ისიც კი დაადივერსიფიცირეს, დოლარი ფაქტიურად მინიმუმამდე ჩამოიყვანეს. ადაპტირდნენ ამ სანქციებთან მიმართებაში მარჩურის პერსონიფიცირებულზე და ფაქტიურად იცოდნენ, რომ პერსონიფიცირებული სანქციებით შეიძლებოდა მიეღოთ ის დარტყმა, რაც და როგორც არის. მაგრამ ანუ გიორგი, ეს იყო სიგნალი თავიდანვე, ამის თქმა გინდა, რომ თავიდანვე უნდა მიმხვდარიყვნენ, რისთვის ემზადებოდა პუტინი აი ამ გადაწყვეტილებების გამო? ისიც რა არის, 12 კაციანი უშიშროების საბჭოს წევრებიდან ვინც ესწრებოდნენ ამას ყოველთვის, მხოლოდ სამს ეყო, შედარებით ეყო ან დაბნეულობისგან თუ სხვადასხვა თემებიდან, აი ამ სრულიად მოდელირებული გუშინწინდელი დღის შემდეგ, თუმცა ყველაფერი იყო წინასწარ ჩაწერილი თავიდან ბოლომდე. ამას ვამბობ, როგორც ამ სფეროში ჩართული და შემილია, პასუხი ვაგო ამაზე არა იმის გამო, რომ იქ რაღაცა ლავროვის თუ შოიგუს საათს დავხედე, არა, ყველაფერი თავიდან ბოლომდე თავისი ხელმოწერის პროცედურებიანად იყო ჩაწერილი და ამითაც მან გარკვეულწილად ნერვების ომის ეგ ნაწილი ცდილობდა ზეგავლენა მოეხდინა. იქიდან სამმა კაცმა, მოქმედმა პრემიერ-მინისტრმა, იმან საგარეო დაზვერვის ხელმძღვანელმა და მედვედევმა სადეს თქმა, რომ მივცეთ ცოტა მეტი დრო დასავლეთს, რაზეც შესაბამისი რეაგირებაც ამ შემთხვევაში მიიღეს. ამიტომ მე მგონია, რომ გარკვეულწილად ამისთვის მზად იყოს, თუმცა მას აქვს აბსოლუტურად სხვა დამოკიდებულება თემის მიმართ. ის ამ შემთხვევაში თანხვედრაშია საგარეო საქმეთა მინისტრის თემასთან, რომელიც ამბობს, რომ დასავლეთი არ შეიცვლება, ეს გემოვნების საკითხი არ არის. მან აი ესეთი პასუხი დაუბრუნა ნარიშკინს, რომ მომას თქვა, რომ მოდი მიცეთ დრო დასავლეთს. კი ბატონო გიორგი, ისევ კითხვას გავიმეორებ, გარკვეულწილად რამდენ ხანს შეიძლება ამ ყველაფერმა გასტანოს? აი მოდი ასე ვთქვათ, აი ბლუმბერგის ინფორმაციით დღეს რუსეთის მილიარდერებმა დაკარგეს უკრაინის კრიზისის ფონზე 32 მილიარდი დოლარი. არ ვიცი, ხა ვიღაცისთვის ეს შეიძლება არ არის ბევრი, მაგრამ ნუ ტენდენცია ხო არის, რომ ასე არ არის, რომ მარტო უკრაინის ეკონომიკა ინგრევა. წარმოვიდგინოთ რუსეთის ეკონომიკა, რომელიც ყველამ იცის, რომ ცოტა ხანში აბსოლუტურ ბლოკადაში შეიძლება აღმოჩნდეს, შესაძლოა ისეთი ზღვარი გადალახა, რომ მისი გაზიც კი აღარ მოინდომოს არავინ, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ჭირდება, უცხოური კომპანიები გავიდნენ და ასე შემდეგ, ხო? რის ხარჯზე უნდა იარსებოს რუსეთის ეკონომიკა? ანუ ამის თქმა, ამის თქმა რუსეთის ეკონომიკა დღესაც ირჩევა, ივსება იგივე ის 600 მილიარდიანი ფონდი, რომელზეც ჩვენ საუბრობთ, მას დღესაც აქვს შემოსავალი, საკმაოდ ლიკვიდური შემოსავალი. რუსეთის დღეს BMG მას გამოაქვეყნა, ფაქტიურად 10 წამყვანი პროდუქტიდან, რომელსაც ის ყიდის, 2/3 მისი წიაღისეულია. არ უნდა დაგვაუწყდეს, რომ ამ პლანეტის 30-40% ბუნებრივი სიმდიდრისა იმ ტერიტორიაზეა, იმ ქვეყნისა, რომელსაც რუსეთის ფედერაცია ჰქვია. კი ბატონო, მაგრამ ამაზეც იყო ევროკავშირის განცხადება, რომ აღარ ვიყიდით, აღარ გვინდა. პირველ სამეულს მისმის, რომ ჩანაცვლება გაჭირდება, ვთქვა, ტიტანიუმია ხო მანქანებში რო იყენებენ თუ? არა, მაგრამ ტიტანიუმზე არ არის და გამტარების თემა არის იქ, რომ მომაც ელექტრო. უამრავი, უამრავი ლითონია ბატონო, მაგრამ პრობლემა, რომელიც მეხუთე თუ მეოთხე პოზიციაზეა რუსეთის ექსპორტიდან, მაგრამ ნავთობი, რომელიც ამ წუთის ვითარებით ფასი მზარდია და შეიძლება ვთქვათ, არ ვიცი ხა ჩუმიტაშით იქ საუდის არაბეთი ვედნიერია დღეს იმ შესაძლო სანქციებით, რომელიც ვთქვათ შეიძლება მოყვეს რუსულ ნავთობს, მაგრამ დღეს ნინო, აი დღეის მდგომარეობით რუსეთი იღებს იმ თითქმის 100 დოლარიან ფას ნავთობზე, რომელიც არის უაღლეს დონეზე. მეორე მხრივ მასაც აქვს ის მომენტი, რომ ევროპის გაზის ენერგო ბალანსში არის 90% ეს გაზი, რომლის ნახევარსაც ევროპას აწვდის რუსეთის ფედერაცია.
მე ვერ დაუკავშირებ პირდაპირ მედვედევის გუშინდელ ტვიტს, რომ გილოცავთ, მალე 2000 ევროიან გაზს მიიღებთო, მაგრამ ფაქტია, რომ 14 თებერვლის შემდეგ დღეს პირველად მოიმატა გაზმა 1050 დოლარზე არის ასური 1 კუბური მეტრის ფასი ფიუჩერსებზე, იმიტომ რომ ომის საშიშროება არის გაზდილი. ურთიერთ დამოკიდებულება არის დიდი, ამიტომ... თუმცა გაზაფხულზე ცოტა შვება იქნება დროებით, სანამ მოვაისებ ზამთრის სეზონი და მანამდე ალბათ რაღაც გაირკვევა, ხო? ეს პერიოდი ცალსახა. დროის მოგებაზე მუშაობს ახლა ყველა ასეთი განცდა. ეს პერიოდი ცალსახა მოიგო, ცივი ზამთრის პერიოდი ევროპა. და დასავლეთმა, ეს იყო თხევადი გაზის მიწოდების ხარჯზე, თუ სხვადასხვა თემებიდან გამომდინარე, ღირს აღნიშნათ, რომ Nord Stream-ი, ანუ ჩრდილოეთ ნაკადი 2-ის პროექტი, ისედაც გერმანიას გაჩერებული ქონდა სერტიფიცირების გადახედვაზე, მაგრამ ახალმა კანცლერმა უბრალოდ გააჩერა ახლა სერტიფიცირება. რაც თქვენ გიყვართ, და აბსოლუტურად მეც თანხმედრაში ვარ ამ თქვენს სიყვარულთან, როცა ციფრებით და რიცხვებით ვლაპარაკობ. 11 მილიარდი ზარალს ნიშნავს დოლარში ამ პროექტის გაჩერება რუსეთისთვის. 11 მილიარდი დოლარი. ამიტომ თუ რაიმეზე საუბარია, მინუს 11 მილიარდში უკვე არის. თქვენს მიერ დასახელებული ბლუმბერგის ინდექსი იქნება თუ ფორბსის ინდექსი, ეს ინდექსები არის აღდგენადი. ანუ ჩვენ შეიძლება ვნახოთ ერთი დღის განმავლობაში როტენბერგების ძმები თუ ერთ-ერთი შვილი ან ციმჩენკოს ქონება, რომელიც არის დრამატულად დავარდნილი, ჩვენ ნახეთ პარასკევს გვიანღამით და პარალელურად პუტინის განცხადებისას, როცა 20%, 19.8% იყო ნინო ისეთი კომპანიების კაპიტალიზაციამ, როგორიც იყო სბერი, ანუ სბერბანკი ყოფილი და გასტრო. ბატონო, ეს რაღაცა პანიკური ვარდნები გასაგებია, რომელიც შეიძლება მერე დაბალანსდეს, მაგრამ გრძელვადიანად თუ რუსეთი აღმოჩნდა მსოფლიო კეთროვანი და გამოიკვეთა პროგნოზი, რომ ასე გაგრძელდება დითხანს. თეობით და შეიძლება წლობითაც და ეს პროცესი ძალიან სერიოზულ შთაბეჭდილებას ტოვებს, ხო? მთელი მსოფლიო არის ჩართული ძალიან დიდი ინტერესით და რაღაც მონაწილეობს ამ პროცესში. უკრაინა აღარ, ყველა ერთად. ასეთ შემთხვევაში რა ელის რუსეთს და უნდა დავასრულოთ, ამიტომ კითხავ, რა სანქციები იქნებოდა შენი აზრით ეფექტური, რაც აი პირდაპირ მიზანში მოხდებოდა და რუსეთს დაასუსტებდა მყისიერად, მოდი ასე ვთქვათ. მე მაინც ვფიქრობ, რომ კაპიტალის ბაზრებზე წვდომა და ელიტებზე წერტილოვანი დარტყმები იქნება გადამწყვეტი, რომელზეც საბოლოო ჯამში რუსეთზე ყველაზე მეტად იმოქმედებს. მიმაჩნია, რომ სვიფტის თემა არის რაღაცა წითელი ხაზები. ყველაზე დაივიწყა ყველა ეს თემა, მე მგონი არავის არ ეხალისება სვიფტიდან რუსეთში. იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ ნებისმიერ სანქციას მათ შორის აქვს იმდენად ბევრი გვერდითი ეფექტი და რეაქცია, რომ ხშირად წამალზე ვარესად მოქმედებს და ზოგჯერ არც ვიცით, როგორი მოქმედებს გლობალურ ეკონომიკურ სამყაროში. მე წავიკითხე ამასთან ერთ-ერთ სტატიაში ეწერა, რომ ამიტომ ამის სვიფტიდან თუ გათიშავენ ეშინიათ დასავლურ კომპანიებს და ბანკებს, იგივე სალიზინგო კომპანიებს, რომ ვეღარ ამოიღებენ იმ თანხას, რაც რუსეთში არის ჩადებული და შეიძლება რუსეთს აწყობდეს კიდევაც რაღაც მომენტში, ხო, დაკარგავენ დიდ თანხებს. ეგ ნაწილი გავლილი აქვს, იქ არის ING-ის, Raiffeisen-ის და Societe Generale-ის სამი ბანკი, რომელიც ყველაზე დიდ საკრედიტო პორტფელს ფლობს ამ კონკრეტულ ქვეყანაში და ევრობანკს ეს ყველაფერი გავლილი აქვს. უბრალოდ SWIFT, რომელიც 11000 უამრავ ფინანსურ ორგანიზაციას მოიცავს, ამ შემთხვევაში ეს სხვა კიდევ ურთიერთგადაჯაჭვულობის და გადახდელების ციркуლაციის თემა არის. აქ არ არის იქ რაღაცა ჩინური, ჩინეთის მომენტი თუ რუსეთის ანალოგი შექმნილი 2016 წელს SWIFT-ისა, რომელიც ვერასდროს ვერ ჩაანაცვლებს SWIFT-ს, ხადია. მაგრამ არის ფულის ეფექტი, რომელზეც დამატებით საფიქრალია, რომ ეს ყველაფერი არ გაძვრეს. ამიტომ რეზუმირებისთვის, რომ თქვენი დრო დიდად კიდე არ დავიკავო, საფონდო ინდექსები ცხადია, მნიშვნელოვანია კაპიტალიზაცია, შემცირება, დაბრუნება, ეს მომავალშიც მოხდება. დიდი ალბათობით თავარი დარტყმა ნინო წამოვა რუსულ რუბლზე. ეს არის გარდაუვალი. უკვე წამოსულია და საკმაოდ ცუდგომარეობაშია კი და უფრო მეტს ვარაუდობ, გიორგი. კი, მე ვარაუდობ, რომ ის გაცილებით მეტად გადასტება, იმიტომ რომ რასაც ვადევნებ თვალყურს, მე დიდად ამ მიმართულების სპეციალისტი არავარ, მაგრამ საკრედიტო სოპ ანალიზები და ეს ყველაფერი, რასაც ვუყურებ, ანუ რამდენიმე კვირეებით წინ განცდები, რაც აქვს ეგრეთ წოდებულ ინვესტორებს, ის დიდი ალბათობით 100-ანი ნიშნულს, ანუ რუბლი დოლართან მიმართულებით.
გადასწება. ამიტომ ეს პრობლემა, მაგრამ არც ის დაგვავიწყდეს ისეთი ვაჭრობის რუსეთი, არ დაგვავიწყდეს ნავთობის მომენტი, საუდის არაბეთის პოზიცია იქნება ასევე გაცილებით მნიშვნელოვანი და თქვენ რაც ბრძანეთ. აქ მნიშვნელოვანია ის სოლიდარობა, რაც არის ქვეყნებს შორის, რომ მათ გაიზიარონ ყველამ ევროპის და სხვა ქვეყნების დაწესებული სანქციები, რომ ეს იყოს ერთხმად, რომ ფაქტიურად აუთვისებელი თანხა იქნება ეს სუვერენული ვალუტის ვაჭრობა თუ სხვა რაღაცები, რომელიც რუსეთის ხელში ხდება, ანუ ფული აქვს და ვეღარაფერს ვერ შვება დაახლოებით აი ესეთ ვითარებაში, ამას შეიძლება მოყვეს მერე უკვე დოლარისგან გამომდინარე რაღაცა თემები, თუმცა ჩემ მოსაზრებაა, რომ სვიფტი იქნება სულ ბოლოს ისიც ყველაზე მძიმე შემთხვევაში. ბატონო, ნახოთ, არ ვიცი სცენარი როგორ განვითარდება უშუალოდ ამ რეგიონებში, სავარაუდოდ ერთ-ერთი სცენარი თიკ დაიწყება ისევ ფართომასშტაბიანი ბრძოლები და აი ამ შემთხვევაში ალბათ მოუწევს დასავლეთს ძალიან რადიკალურ ზომებს მიმართოს. მადლობა გიორგი გადაცემაში მონაწილეობისთვის. გიორგი ისაკაძე იყო ჩვენი სტუმარი.